ექიმებისა და მეცნიერების პროგნოზით, ეპი ვითარება ოქტომბრიდან უნდა დასტაბილურდეს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, პირბადი სტარება და ვაქცინაცია არის გამოსავალი იმისთვის, რომ ქვეყანა არ ჩაიკეტოს და ეკონომიკური განვითარება გაგრძელდეს. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ სექტემბრის ბოლომდე 2 მილიონი მოქალაქე იყოს აცრილი. რამდენიმე კვირა დაგვრჩა, რომ ყველამ ერთად გადავიტანოთ მძიმე პერიოდი და ოქტომბრიდან ყველა პროგნოზის მიხედვით იქნება მშვიდი პერიოდი, განაცხადა მთავრობის მეთაურმა. ღარიბაშვილმა იმუნიზაციის პროცესის მიმდინარეობა დადებითად შეაფასა და ისაუბრა მისი გაფართოების აუცილებლობაზე. ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით ეპ სიტუაციას. ბოლო დღეების განმავლობაში შედარებით დასტაბილურდა თითქოს სიტუაცია და დამშვიდებისკენ მიდის პროცესი, მაგრამ რა თქმა უნდა არ უნდა მოვეშვათ და ჩვენ მაქსიმალურად მობილიზებულად უნდა გავაგრძელოთ მუშაობა. რა თქმა უნდა, მთელი ჯანდაცვის სისტემა ძალიან კარგად მუშაობს, მობილიზებულად მუშაობს. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ყველა ექიმს, რომლებიც გმირულად ემსახურებიან ჩვენს მოსახლეობას